Saheda Gagulis, Mama Marčenalis, Saakashvilis Ucrainuli Tragi komedia ki dasasruliskan midis. Ჩვენი უკრაინელი კოლეგები უკვე ღიად საუბრობენ ძებნილი ეგრეთ წოდებული რეფორმატორი ექს-პრეზიდენტის წარუმატებლობაზე. Ისაც საქართველოში ყველა მიცის, ახლა ყველამ გაიგო უკრაინაში. Კიევში ღიად ამბობენ, რომ ოდესის ყოფილი გუბერნატორი თავიდან ბოლომდე ისეთივე ფასადური პერსონაჟია, როგორც მისი რეფორმები. უკრაინელი ჟურნალისტები ქვეყნის ხელისუფლებას, მიხეილ სააკაშვილის თანამდებობიდან გათავისუფლებას და დაპატიმრებას თხოვენ. ადგილობრივი ჟურნალისტები გირგვლიანის მკვლელობაზე, გიორგი გაბუნიას მკვლელობის დაკვეთასთან Saakashvilis შესაძლო კავშირზე და საეჭვო ბიზნესზე ინტერესებზე საუბრობენ. Sandro Gamsahurdia Saakashvilis უკრაინულ მარცხზე. Saakashvili საფრთხე უკრაინისთვის. Გაქცეული ექს-პრეზიდენტის დანაშაულებრივი საქმიანობა ქართული მედიის შემდეგ ახლა უკრაინული მედიის ყურადღების ცენტრშია. ნაციონალური მოძრაობის 9-წლიან მმართველობას, პატიმრების წამებას, მოქალაქეების მკვლელობას და გაუგონარი სისასტიკით ჩადენილ დანაშაულებს უკრაინელმა გამომძიებელმა ჟურნალისტებმა მთელი გადაცემა მიუძღვნეს. Mikheil Saakashvili სამმასასამართლო ინსტანციამ გაასამართლა გირგვლიანის მკვლელების მფარველობისათვის. Saakashvilis კრიმინალური რეჟიმის ასეთივე სისასტიკეების გამო მისი ხელისუფლებაში მოსვლის მომენტიდან დღემდე სტრასბურგის სასამართლომ გამოიტანა 111 გადაწყვეტილება, რომლიდანაც 92 შემთხვევაში სახელმწიფო აღიარებულ იქნა დამნაშავე და დაევალა კომპენსაციის გადახდა. И назначена выплата компенсаций почти треть всех дел. საქმეების თითქმის მესამედი უკავშირდება Saakashvilis რეჟიმის მიერ ორგანიზებულ წამებასა და არაადამიანურ მოპყრობას. Ათობით შემთხვევა უკავშირდება მოქალაქეთა უსაფრთხოების მუქარას, 10-ზე მეტი სიცოცხლის საფრთხეს, რეჟიმის ძალადობრივ ხელყოფას საქართველოს მოქალაქეების ქონებაზე, მათ პირად და ოჯახურ ცხოვრებაზე. სტრასბურგის განაჩენების მესამედზე დადგინდა, რომ სააკაშვილის ხელისუფლებამ ჩამოართვა საქართველოს მოქალაქეებს სასამართლო საქმის სამართლიანი მოსმენის უფლება. საგანგებოდ მომზადებული რეპორტაჟის მთავარი ხაზი სააკაშვილის პერსონას და მისგან მომავალ საფრთხეს უკავშირდება. Ჟურნალისტები ოლეგ დეინიკა და ვალერი დოვმაჩი გაგურებას ვერ მალავენ იმ ფაქტით, რომ მეგობარ სახელმწიფოში გასამართლებულ ყოფილ პრეზიდენტს, რომლის დანაშაულებრივი საქმიანობა სტრასბურგის სასამართლომაც არაერთხელ დაადასტურა, მათი ქვეყნის პრეზიდენტი მფარველობს და მეტიც ქვეყანაში რეფორმების გატარებას ანდობს. Mikheil Saakashvili, დღეს მიხეილ სააკაშვილი და ზურაბ ადეიშვილი, რომლებიც დამნაშავეცნეს ქართველი ხალხისა და სახელმწიფოს წინააღმდეგ, განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებებში, საჩვენებლად კი არ დასაჯეს, არამედ პირადად პრეზიდენტმა ზელენსკიმ პომპეზურად დანიშნა უკრაინის სასამართლო და სამართალდამცავ ორგანოებზე ზედამხედველებად და არავითარ შემთხვევაში არც განიხილავს მათ წინააღმდეგ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებას. ჟურნალისტებს საკუთარი ქვეყნის პრეზიდენტის გაუმართლებელი ქმედების საპირწონედ გერმანიის მაგალითად და დავიდ ჯაკუას ექსტრადიციის საქმე მოჰყავთ. პატიმრების წამებისთვის გასამართლებული სასჯელო აღსრულების დეპარტამენტის ყოფილი უფროსი, რომლის უშუალო ხელმძღვანელი ზურაბ ადეიშვილი იყო, პარტნიორმა სახელმწიფომ საქართველოს ივლისის დასაწყისში გადმოსცა. სტრასბურგის სასამართლოს მიერ დანაშაულებრივ რეჟიმად მიჩნეული საქართველოს მაშინდელი ხელისუფლება იმის ნაცვლად, რომ სასჯელო აღსრულების სისტემის ხელმძღვანელი თანამდებობიდან ჩამოეშორებინა და სასამართლოსთვის გადაეცა, პირიქით ყველა შესაძლო ფორმით ხელს უწყობდა ჯალათის კარიერულ წინსვლას და აქეზებდა მის სადიზმს. სტრასბურგის სასამართლომ დანაშაულებრივი რეჟიმის მთელი ელიტა დამნაშავეცნო ამ ბოროტების ჩადენაში, მათ შორისაა მიხეილ სააკაშვილი, ზურაბ ადეიშვილი, საქართველოს ყოფილი სახელმწიფო მოხელეები, მეგის ქარდავა, რევაზ ჭარბაძე და კოხტა კოდულა. იმის ნაცვლად, რომ გერმანიის და სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას მიჰყოლოდა და მასობრივი მკვლელების და მოძალადეების საქართველოში ექსტრადაცია განეხორციელებინა, უკრაინის მთავრობამ ყველა ყველაფერი პირიქით გააკეთა. სააკაშვილ ადეიშვილს ხელში ჩაუგდო სამართალდამცავების, კერძოდ პროკურატურის და მეტიც, ფულად საბაჟო სფეროს რეფორმა. იუსტიციის მინისტრი თეატრულუკიანი ამბობს, რომ მისი ინფორმაციით უკრაინიდან ზურაბ ადეიშვილმა გერმანულ სასამართლოს წერილი გაუგზავნა, რომელშიც მათ მოუწოდებდა დავით ჯაკუას საქართველოსთვის არ გადმოეცათ. ჩემთვის რამეაკაც ცნობილია, არ დაიზარეს და უკრაინიდანაც კი ბატონმა ადეიშვილმა მაგალითად გერმანიის სასამართლოს წერილი მისწერა, რომ არ გადასცეთ ჯაკუა საქართველოს, იმიტომ რომ იქ პოლიტიკური დევნის მსხვერპლი იქნებაო და ეს წერილი არ იქნა გაზიარებული გერმანელი მოსამართლის მიერ. დღეს კეთდება ასეთი ტიპის ფილმი და უკვე უკრაინელი ხალხი, იქაური მედია საუბრობს ღიად იმაზე, რომ რეალურად რეფორმატორების ნაცვლად მათ ხელში შერჩათ კრიმინალები. მე დარწმუნებული ვარ, რომ გავადრო, მათ ჩამოიცილებს უკრაინელი ხალხი, მათ მოუწევთ არა მხოლოდ Saakashvili არამეთმის რეფორმატორმა ადგილი ადეიშვილს დაბრუნება საქართველოში არ არის გამორიცხული, ეს იყოს არამედ თუ ექსტრადიციის, არამედ გაძევების ანუ დეპორტაციის ფორმით და მათ მოუწევთ ბოლოს და ბოლოს, როგორც ახლა უწევს ბატონ ჯაგუას მრავალი წლის მერე პასუხი აგონ ქართული მართლმსაჯულების წინაშე. Saakashvilis დანაშაულებრივ წარსულზე უკრაინელი გამომძიებელი ჟურნალისტების მიერ მომზადებულ ფილმში მოყვანილი გარემოებები არ ახალია ქართული ოცნების გუნდისთვის. Არც ერთი საკითხი, რომელსაც ეს ჟურნალისტები აყენებენ, არ არის ხაერიდან მოტანილი ან გამოგონებული. Ყველა დანაშაული რეალურია. Am დანაშაულებებთან დაკავშირებით ყველა საქმის კურსია მთელ სოფლიოში. Რამდენად მწვავედ იქნება ეს საქმული უკრაინის სამთავრობო სტრუქტურებში, მე ამას ვერ გეტყვით. Ყოველ შემთხვევაში მიზანი სწორედ ეს არის, მათთვის რომ ყურადღება მიაქციოს. საინტერესო ჟურნალისტური გამოძიება ჩაატარეს, რომლის ყურების შემდეგ არამხოლოდ უკრაინელი მაყურებელი, არამედ დარწმუნებული ვარ, ქართული საზოგადოება ვის კიდევ ერთხელ გაიხსენებდა ყველაფერ ამას საკმაოდ გაუგნებული იქნებოდა. ეს გაუგნება ჩანს უკრაინელი ჟურნალისტების სახეზეც ამ გამოძიების შედეგად, რადგან მოყვანილია კონკრეტული ფაქტები, მათ შორის სტრასბურგის გადაწყვეტილება, პირდაპირ ას მითითება მათ დანაშაულებრივ რეჟიმზე და უშუალოდ ამ ადამიანების საუბარი არის Saakashvili, Adeišvili, Merabishvili, მთელი ეს გუნდი მათ მონაწილეობაზე ამ სისტემურ დანაშაულებში. Რეპორტაჟის გარკვეული ნაწილი სააკაშვილის მარჯვენა ხელს და მისი რეჟიმის ერთ-ერთ შემოქმედ ზურაბ ადეიშვილს ეხება. ჟურნალისტები ამბობენ, რომ სააკაშვილის ფაქტორიდან გამომდინარე პრეზიდენტმა ზელენსკიმ არ აღკვეთა ადეიშვილის უკანონო ვიზიტი უკრაინაში, რომელსაც უნგრეთის ტერიტორიის დატოვების უფლება არ ჰქონდა. ასეთი აბსურდული და მართლაც მთელი ქვეყნისთვის საშიში გადაწყვეტილების მიღებაში პრეზიდენტ ზელენსკის ხელი არ შეუშალა უკრაინაში ზურაბ ადეიშვილის უკანონო ყოფნამაც კი, რომელსაც არ აქვს უფლება დატოვოს უნგრეთის ტერიტორია, რომელმაც მას პოლიტიკური თავშესაფარი მიანიჭა და ამ მომენტიდან აიღო პასუხისმგებლობა მის სიცოცხლესა და ჯანმრთელობაზე. Всю ответственность за сохранность жизни и здоровья. Დეინიკას და ტოვმაჩის მტკიცებით სააკაშვილი და ადეიშვილი საშიშები არამხოლოდ უკრაინელებისთვის, არამედ მისი ახლო გარემოცვისთვისაც არიან. Არგუმენტად ქართველი კოლეგის გიორგი გაბუნიას მკვლელობის მომზადების საქმეზე გამოქვეყნებული აუდიო ჩანაწერი მოხალთ. ივნისის შუა პერიოდიდან უკვე მიხეილ სააკაშვილთან დაახლოებულ ჟურნალისტებსაც ეშინიათ გახდნენ მისი მსხვერპლი. კერძოდ მათ, ვინც მის კუთვნილ ტელეარხ მთავარზე მუშაობს და ყოველდღე აშუქებს Saakashvilis მოწოდებებს საქართველოს ამჟამინდელი მთავრობის წინააღმდეგ. Правец ныне действующей грузинской властью. 15 ივნისის წლის 15 ივნისს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ხელი შეუშალა თავარის ყველაზე ოდიოზური ტელეწამყვანის გიორგი გაბუნიას მკვლელობას. კილერის დაკავებიდან რამდენიმე დღის შემდეგ ტელეარხის გენერალურმა დირექტორმა მის მიერ მოწვეულ სპეციალურ ბრიფინგზე აღიარა, რომ მან იცოდა კოლეგის დაგეგმილი მკვლელობის შესახებ. უკვე ჟურნალისტის ლიკვიდაციის სავარაუდო შემსრულებლის სიტყვებიდან გახდა ცნობილი, რომ ის უკრაინის დედაქალაქში მრავალთვე მზადებას გადიოდა და სასტრაფოდ გამოემგზავრა საქართველოში ერთ-ერთი უკანასკნელი ავიარეისით карантиნის დაწყებამდე. ამავდროულად მიმდინარე წლის თებერვლიდან მზადდებოდა მომავალი მსხვერპლის ფართომასშტაბიანი მედია პოლიტიკური პიარი. საქართველოში, უკრაინაში, მოლდოვასა და ბალტიის ქვეყნებში მზადდებოდა გიორგი გაბუნიას როგორც ქართული ოპოზიციური მოძრაობის ლიდერის შეხვედრები ადგილობრივ ჟურნალისტებთან, აქტივისტებთან და პოლიტიკოსებთან. ბოროტი გეგმის განხორციელებას ხელი შეუშალა карантинმა, ხოლო მისი ყველა მოქმედი პირი გამოაშკარავდა საკუთარი ბრიფინგებისა და სატელეფონო საუბრების წყალობით. ინტერპოლის მიერ ძებნილი, უნგრეთში მყოფი უკრაინის მთელი პროკურატურის რეფორმირებისთვის უფლებამოსილი ზურაბ ადეიშვილისა და უკრაინის რეფორმების ეროვნული საბჭოს აღმასრულებელი კომიტეტის ხელმძღვანელის მიხეილ სააკაშვილის სატელეფონო საუბრების გამოქვეყნების შემდეგ უშუალო პატრონის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის ოფისში ჟურნალისტებს დაემუქრნენ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაწყებით ამგვარი მასალების გამოქვეყნების გამო. Ответственности за публикацию подобных материалов. ჟურნალისტები უკრაინის ხელისუფლებას მიმართავენ და მოუწოდებენ. სააკაშვილი და ადეიშვილი მათი დანაშაულებრივი ქმედებების გამო დაუყოვნებლივ გააძევონ ქვეყნიდან. მოგიწოდებთ, უკრაინის უმაღლესმა ხელმძღვანელობამ მიიღოთ გადაწყვეტილება მოხსნათ მიხეილ სააკაშვილი რეფორმების ეროვნული საბჭოს აღმასრულებელი კომიტეტის ხელმძღვანელის თანამდებობიდან, დააკაუნდა უყოვნებლივ სტრასბურგის სასამართლოს მრავალი გადაწყვეტილების თანახმად და გააძევონ უკრაინის ტერიტორიიდან მკვლელი და სახელმწიფო დამნაშავე. Преступника с территории Украины. საქართველოდან გაქცევის შემდეგ უკრაინელი პოლიტიკოსის იმიჯმორგებული სააკაშვილის პოლიტიკური მეორედ მოსვლა კიევში 2 თვის წინ შედგა, როდესაც ის რეფორმების აღმასრულებელი კომიტეტის თავმჯდომარედ დაინიშნა. Თუმცა, უკრაინელი გამომძიებელი ჟურნალისტები ამბობენ, რომ სააკაშვილის წამზომი ჩაირთო და მისი გარემოცვის დღეებით დათვლილია.